გერმანიაში ჰამბურგის საოპერო თეატრის სცენაზე მიუზიკლი როკი დაიდგა. სპექტაკლს საფუძვლად დაედო სილვესტერ სტალონეს ამავე სახელწოდების საკულტო ფილმი, რომელმაც 1976 წელს სამი ოსკარი დაიმსახურა. როკის პრემიერას ჰამბურგში სტალონე და მიუზიკლის თანაპროდიუსერები, კრივის მსოფლიო ჩემპიონები, უკრაინელი ძმები ვიტალი და ვლადიმერ კლიჩკოები დაესწრნენ. სილვესტერ სტალონე არის როკი, რომ არა ის არაფერი გამოვიდოდა. სწორედ მას დაებადა იდეა შეგვექმნა ეს მიუზიკლი. ჩვენ ძალიან კარგი დრო გავატარეთ მასზე მუშაობისას. ფიქრობ, ეს წარმატებული პროექტია. ეს პროექტი მთლიანად ჩემს პერსონაჟს, როკის ეძღვნება. ის ამერიკელი პერსონაჟია, მაგრამ ამავე დროს ის არ არის მხოლოდ ამერიკელი. და თუ რა კარგად მიიღო ის გერმანელმა მაყურებელმა, მეტყველებს იმაზე, რომ როკი ბალბოა უნივერსალური პერსონაჟია. თანაც სპექტაკლის მსოფლიო პრემიერა ჰამბურგში გაიმართა, და არა ბროდვეიზე. ამაშიც კარგად ჩანს, თუ როგორ შეიცვალა მსოფლიო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ძმებ კლიჩკოებთან მომიხდა მუშაობა. მათ შექმნეს რაღაც, რაც ჯერ არავის შეუქმნია პლანეტაზე. ძალიან ვამაყობ ამ ბიჭებით, ვამაყობ ამ ქალაქით. დიდი მადლობა. მიუზიკლი როკი ზუსტად ერთი წლის წინ დაიგეგმა. მისმა ბიუჯეტმა 15 მილიონი დოლარი შეადგინა. სპექტაკლის პროდიუსერი კი თავად სილვესტერ სტალონე გახლავთ. შეგახსენებთ, რომ თავის დროზე სწორედ ის იყო ამ გახმაურებული ფილმის სცენარის ავტორი, რეჟისორი და მთავარი როლის შემსრულებელი.